მაღადასთაზე ევერის ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის წინამძღვარმომშენებლობის ადგილზე პარაკლისი აღავლინდა. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა-კურთხევით მაღადასთაზე მშენებლობის დასრულებამდე მონაცვლეობით ცხეთა თბილისის ეპარქიაში მოქმედი ყველა ტაძრის სამღვდელოება აღავლენს ძირვას. ძირვას ესწრებოდა ფონდი ევერიისას დამფუძნებელი პაატა ბურჯულაძე. ამჟამად მაღადასთაზე პირველი ეტაპის სამშენებლო სამუშაოები მიმდინარეობს. ტაძრის მშენებლობის სახალხო აქციაში უკვე 200,000 ადამიანია გაწევრიანებული. ეს უბრალოდ არის ჩვეულებრივი რიტუალი, ყოველი ტაძარი, რომელიც კი არის საქართველოს თავისი მრევლით ამოდის და ყოველდღურად აქ ტარდება წირვები. ისე რომ დღეს ერთ-ერთი მათგანია და აი კიდე ტარდება პარაკლისი. უწმინდის და უნიტარესის ინიციატივით ყოველდღე ტარდება წირვები სამდელოების მიერ და პერიოდულად აი ამ ადგილსაც უნდა აშენდეს ივერის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მონასტერი, ვატარეთ პარაკლისი. მეთქვა დაუცოს სულიერ საქართველო. მეთქვა დაუცოს, მეთქვა ინებოს, რომ მალე აშენებული იყოს ეს ირებული ტაძარი.